პირველი ჩემი შანტაჟი აღმოჩნდა ჩემი დოდო, რომელიც საშინელი ინტერესიანია და ძრება ყველგან, სადაც აქვს საშუალება. რა თქმა უნდა, მე ხელს მას არასდროს არ უშლი. ამოდი ახლა ჩემი ჩანთიდან და წადი, წადი. აი ესე. მოდი დავიწყებ ჯერ შუა. დიდი სივრციდან. Ну, რა თქმა უნდა, ეს არის საფულე, ალბათ ყოველას დაგაქვს საფულე, თუმცა ამ საფულეს ერთი დიდი პლუსი ის აქვს, რომ ძალიან ტევადია. ეს არის კეპი. მე ძალიან არ მიხდება თავსაბურავი, რომელიც მთლიანად ფარავს ჩემს თავს, ამიტომ თუ ძალიან მზე მაწუხებს და გადაღებაზე ვარ სადღაც გაშლილ ადგილზე, ყოველთვის აი ეს თან მაქვს. ასაკი თავის საშვება, როგორც ჩემი ნიკოლოზი იყოდა და ეს არის ოპტიკური სათვალე. ამას არ ვანდობ არც კარადას, არც სხვა ჩანთას, არც ჩემს შვილს, არც ჩემს ქმარს, არც დედაჩემს. ამას ვანდობ მარტო ჩემს თავს და ჩემს ჩანთას. აქ მართლა მთელი ჩემი ცხოვრება ყველა მნიშვნელოვანი მომენტი, გადაცემა ფოტო, მოკლედ ყველაფერი აქ არის. მეორე საფულე, რომელიც мама ჩემს უყიდე გუშინ, ეს არის მისი ხელფასი, რა თქმა უნდა, ეს არ არის ნამდვილი ფული, მამას დემენცია აქვს და მას ხელფასი აქვს ამობეჭდილი ფული. ეს არის ტელეფონის დასატენი და ჩემი მეგობრისთვის მომამზადე მას უნდა ვაჩუქრა, გაგიმხელთ პატარა საიდუმლოს. როდესაც ქუჩაში მაქვს გადაღება და რაღაცა არარეალურად გრძელი ტექსტი აქვს რთული ქოწყობილი წინადადებებით და ძალიან რთული სიტყვებით, მე ყოველთვის ეს მიკეთია ცალყურში, ჩემ პროდიუსერი დგას 2 მეტრით მოშორებით და ის ისწრებს და მე ვიმეორე. ეს არის სახის დასაბანი საშუალება სამსახურში, როგორც კი ვასრულებ ხოლმე ჩემს საქმიანობას, იმ წუთასვე ვცდილობ რომ მაკიაჟი მოვიშორო. ნივთები რითიც პრინციპში ვილამაზებ თავს. მე დიდად არ მიყვარს, როდესაც სახეზე რაღაც მისვე. მაქვს ჩრდილებიც, რომელიც ესე კომპაქტურად მიდევს, წარბის ჩრდილი, მაქვს ძალიან კარგი ხარისხის ფუნჯები, რომელიც აბსოლუტურად ყველგან გამოგადგებათ. ეს არის წარბის სავარცხელი, წარბის ფანქარი, იასამნის ფერი. ეს არის თვალის შავი ფანქარი, ეს არის კონსილერი, არც ვიცი რა ქვია მართალი კითხავ. ცოტა ეს არის ტონალური, ესეც კარგი ხარისხის ფუნჯი და ეს ტუში. პირველ დავფიქრდი ჩემს ნივთებზე, რაზე შეიძლება ეს ყველაფერი მეტყოლებდეს. Ну, პირველ რიგში ალბათ ვარ ძალიან პრაქტიკული ადამიანი, იმიტომ რომ მაქვს ყველაფერი ის, რაც უცებ გამომადგება რომ ფორმაში მოვიდე, საქმე გავაკეთო და ვერამ ვერ მიხვდეს ახალი გაგუძებული ვარ თუ მთელი დღეა შრომაში ვარ. გარდა ამისა, არ ვიცი, პრაქტიკულობაზე მიანიშნებს მოკლედ ჩემი ჩანთა, მეც ვერაფერს ვიტყვი და კიდევ ცოტა თავშემონახულობაზე, ანუ იმიტომ რომ აი ეს ვინჩესტერი სულთან და მაქვს. ესეც ხან სამსახურში მჭირდება ხან, არ ვიცი მოკლედ. კარგი გოგო ვარ რა. ხალი ვარ თუ გოგო, ოღონდ ეჯერ ვერ გამიკვევია და ალბათ ჩანთას რო შეცვლი და კლასიკურზე გადავალ, მე უკვე ვიტყვი ჩემს თავზე რო ხალი ვარ. ეს არის ზეთი, მერწმუნეთ, თუ თქვენ ან დრო არ გაქვთ, ან ფული არ გაქვთ, ან ხასიათი არ გაქვთ, რომ წახვიდეთ სალონში და ფრჩხილები გაიკეთოთ, ამ გელის წასვლის შემდეგ ვერავინ ვერ მიხვდება, რომ ეს ყველაფერი თქვენ თვითონ ორ წუთში გაუკეთეთ თქვენს თავს. აი სულ ეს იყო ჩემი ჩანთა. ფრჩხილები მოწესრიგებული მაქვს სახე, არა, მაგრამ არა უშავს. ასეთივე როგორიც ვარ. წავიდეთ.